თქვენ ახლა გაქვთ სურვილი, რომლის ასრულებასაც მოულოდნელად ელით? მას ასე მე ახლა ხელში მიჭირავს დასტა, რომელიც აჩვენებს, როდის ასრულდება თქვენი სურვილი, ან რა არის საჭირო იმისათვის, რომ ასრულდეს თქვენი სურვილი. ჩაიფიქრეთ ახლა თქვენი სურვილი და ნახოთ, როდის ასრულდება, ან ასრულდება თუ არა, ან რა არის საჭირო იმისთვის, რომ ასრულდეს თქვენი სურვილი. მე ამ გაშლას გავაკეთებ ახლა სამ ვარიანტად. აირჩიეთ ვარიანტები, ნახოთ, ასრულდება თუ არა თქვენი სურვილი, ან როდის ასრულდება, რა დრო სჭირდება. ჩემო ლამაზი, პირველი ვარიანტი, დავდოთ ისე რომ გამოჩნდეს, პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი და მესამე ვარიანტი. ახლა კონცენტრირდით თქვენ სურვილზე, ჩაიფიქრეთ სურვილი, ვარიანტი და ნახოთ, როდის ასრულდება, ან რა არის საჭირო იმისთვის, რომ ასრულდეს თქვენი სურვილი. მაშ ასე, ვიწყებთ პირველი ვარიანტით. პირველი ვარიანტი. Non è troppo tardi. არ არის ძალიან გვიან. მოდით, დავიდასტურებ პირველი ვარიანტი. კარგით, არ არის ძალიან გვიან სურვილის ასასრულებლად. მაშინ კიდე ჩავეძიოთ, ასრულდება თუ არა. Settembre. სექტემბერში ელოდეთ თქვენი სურვილის ასრულებას. პირველი ვარიანტი. არ არის ძალიან გვიან დარჩენილი თქვენი სურვილის ასასრულებლად. ის ასრულდება სექტემბერში. მეორე ვარიანტი. ერთი წლის შემდეგ თქვენი სურვილი ასრულდება ერთი წლის შემდეგ. მესამე ვარიანტი. ცოტა ხანი დარჩა. ცოტა ხნის შემდეგ, ერთი თვის შემდეგ თქვენი სურვილი ასრულდება ერთი თვის შემდეგ. In meno di un mese. მას ასე ჩემო ძვირფასებო, ყველას გისურვებთ ბედნიერებას, სურვილების ასრულებას. გთხოვთ, თუ დაემთხვა და ასრულდა თქვენი სურვილი ისე, როგორც ამ დასტამ გვიჩვენა, დამიწერეთ კომენტარებში. მე დაველოდები თქვენს კომენტარებს გულმოდგმელად, რადგან ეს დასტა მე დღეს გამოვიყენე პირველად და მაინტერესებს, როგორ იმუშავებს. ყველას გეფერებით, გისურვებთ ბედნიერ და ნაყოფიერ დღეს და სურვილების ასრულებას.